Ორი დაღუპული და ორი დაშავებული რუსთავში მომხდარი ავტოავარია მსხვერპლით დასრულდა შემთხვევა მშენებელთა ქუჩაზე მეორე საჯარო სკოლასთან მოხდა. გადაჭარბებული სიჩქარით მიმავალი Mercedes-ის მარკის ავტომანქანა გზის სავალი ნაწილიდან გადავიდა და გარეგანათების ბოძს შეეჯახა. ავარიის შედეგად ორი ახალგაზრდა მამაკაცი ადგილზე დაიღუპა, ორი კი მძიმე მდგომარეობით საავადმყოფოში გადაიყვანეს. წინასწარი ინფორმაციით ისინი ნასოფლარ მდგომარეობაში იყვნენ, რაც ავტოავარიის სავარაუდო მიზეზი გახდა.